მოედანზე მაგისთვის გავდივარ, გოლი გავიტანო და მოგიგო და რა ვიცი, ძალიან ბედნიერი, ძალიან დიდი შეგრძნება იყო, ალბათ ყველა გოლთან განსხვავებული იყო და რა ვიცი, რაც შესაძლებელი იყო ყველაფერი მოვიგე და ძალიან ბედნიერი ვარ და რა ვიცი, მართლა სიტყვა ის უნდა რთულია რა, იმდენ დაღლილი ვარ რაღაც ემოციებისგან, რომ ცოტა რთულია ლაპარაკი, მაგრამ რა ვიცი, პირველ რიგში ყველას მადლობას გადავუხდი, რომ ჩემს გვერდში არიან და ძალიან ბედნიერი ვარ მართლა. ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ყველას გვერდში დგომისთვის და წინ კიდევ ერთად ბევრი ოცნებები გვაქვს და ყველამ ერთად უნდა გავაკეთოთ ეს ოცნებები. აუცილებლად მაინტერესებს გოლის გატანის შემდეგ გუნდთან როცა აღნიშნე, გამოტრია და შენ ზევით აიხედე რაღაცაზე ფიქრობდი აშკარად და რაღაცაზე გინდოდა რომ შენ თავთან გეთქვა და რას ფიქრობდი მაგ მომენტში და რაზე რა გქონდა სათქმელი? ღმერთს ვეუბნებოდი მადლობას, იმიტომ რომ როცა შრომობ, ასე ვთქვათ, და უკან გიბრუნდება ეს ყველაფერი, ძალიან ასე ვთქვათ, მადლიერი ვარ ამისთვის და მადლობას უხდიდი, რომ ესეთი დღე მაჩუქა, გოლი გავიტანე და რა ვიცი. და ლიგისთას რო ეხუტებოდი, მაშინ რას ფიქრობდი მაგ მომენტში? მაშინ იმას ვფიქრობდი, რომ პატარა ბიჭი, რომელსაც ეს ოცნება ჰქონდა, ერთად გამიარა ყველაფერმა და რა ვიცი, ძალიან ასე ვთქვათ, ის პერიოდი, რაც გავიარე ფეხბურთთან ერთად და ცხოვრებასთან ერთად, ძალიან ერთად ჩამიარა ყველაფერმა და რა ვიცი.